ჩემი დიდი სურვილი იქნება რომ სკოლებში მეტად ინტეგრირდეს და მეტი ყურადღება დაეთმოს სასკოლო ტურიზმს და ზოგადად მის მნიშვნელობას, იმიტომ რომ ეს არის უნიკალური შესაძლებლობა ნებისმიერი მიმართულებით რა ნებისმიერი განხრით ზოგადად ტურიზმი არის ძალიან მრავალფეროვანი და ყველაფერთან თავსებადი სკოლის თლიან რა ვიცი ყველა სასკოლო კურიკულუმთან სრულად არის თავსებადი ქართული ტურიზმი რა და საგანმანათლებლო ტურიზმის როლი რეალურად რო ვთქვათ არის ნულთან ახლოს ჩვენს ქვეყანაში ამიტომ მე არ ვიცი მე ვისურვებდი რომ მეტად გაძლიერდეს სკოლაში ეს მიმართულება და ნუ აი ამ ყველაფერს რა თქმა უნდა სჭირდება შესაბამისი კომპეტენტური ჯგუფი სკოლაში რომ სწორად დაგეგმონ მაგალითად სასკოლო ექსკურსიები. ეხლა სასკოლო ტურიზმზე რეალურად მახსენდება სკოლებს აქვს წელიწადში ერთხელ ექსკურსიები. და ესეთი რაღაცა არის, რომ ორდღიანი ექსკურსია, დავგეგმოთ ორდღიანი ექსკურსიები და მე მთელი ის აჟიოტაჟი მიდის ამ ყველაფერთან დაკავშირებით. აი იცით რისი თქმა მინდა, თავიდანვე არასწორი არის ნაბიჯი ზოგადად ტერმინი ექსკურსია. ორდღიანი ექსკურსია საერთოდ არ არსებობს. ბუნებაში ესეთი ტერმინი, რომ ორდღიანი ექსკურსია. ექსკურსია არის ერთდღიანი, არ ითვალისწინებს განთავსებას და არის არაუმეტეს 24 საათისა. შესაბამისად, როდესაც სასკოლო ტურიზმის მიმართულებით რაღაცა ნაბიჯებს დგამ, მინიმუმ თავიდანვე სწორად უნდა დაგეგმო პროცესი და არ უნდა იყოს ეს ხა ცოტა არ მინდა ნეგატიურ კონტექსტში წავიყვანო ჩვენი ვლოგი, თუმცა არ უნდა იყოს ექსკურსია ეკლესიასთან ხაჭაპურის ისა რა ქვია ჭამის დღე. შესაბამისად, ეს უნდა იყოს მეტად უფრო მრავალფეროვანი, საინტერესო და უნდა იყოს დატვირთული სხვადასხვა შემეცნებითი და საგანმანათლებლო აქტივობებით და